ჩილე ხის შემთხვევა დედოფლი წყაროს რაიონში თავისუფალი საქართველოს რეგიონული ოფისის ხელმძღვანელის ინფორმაციით, ომარ ხალიმოვის მსხვილფეხა პირუტყვის ფერმაში ციმბირის წყლულით იგივე ჯილეხი 12 ცალი მსხვილფეხა საქონელი დაიღუპა. მისივე განცხადებით, პირუტყვისგან ჯილეხი ფერმაში მომუშავე სამ ადამიანსაც გადაედო, რომლებიც ადგილობრივი საავადმყოფოდან გამოკვლევებისთვის თბილისში არიან გადმოყვანილი. დღეისთვის მწარე წყლის მიმდებარე ტერიტორიაზე ფერმაში დაფიქსირდა ჯილეხის ფორმა, როგორც პირუტყვში, საქონელში, ასევე ადამიანებში. ამჟამად რამდენად ცნობა დაგვაქვს, დაღუპულია 12 მსხვილფეხა საქონელი და სამი დაავადებული ადამიანი გადაყვანილია თბილისში სამკურნალოდ.